წარმოვიდგინოთ, რომ გავრცელდა საშინელი ვირუსი, როგორც ეს მოხდა ჩვენს დღევანდელ ყოფაში და ერთ-ერთმა კომპანიამ გააკეთა ძალიან კარგი საქმე და შექმნა ტესტი, რომელიც ადამიანებს აძლევს იმის საშუალებას განსაზღვროს, აქვს თუ არა მას ეს ახალი საშინელი ვირუსი. და ვთქვათ, კომპანია ირწმუნება და ჩვენ ვუშვებთ, რომ რასაც კომპანია ამბობს, ეს არის სიმართლე, რომ ტესტის სიზუსტე არის 99%. და ასევე დეტალურ აღწერილობაში კომპანია გვეუბნება, თუ რას ნიშნავს ეს 99%. ინფიცირებულებს შორის შემთხვევების 99%-ში ტესტი გვაძლევს დადებითს. ასევე კომპანია გვეუბნება, რომ შემთხვევების 1%-ში ტესტი გვაძლევს ყალბ დადებითს. ყალბი დადებითი ნიშნავს, რომ არაინფიცირებულებს შორის ერთი პროცენტი არის დადებითი ტესტი. ასევე ცნობილია, რომ მოსახლეობის დაახლოებით 1% ინფიცირებულია ახალი ვირუსით. მოსახლეობის 1%, მთლიანი მოსახლეობის 1% ინფიცირებულია. თითქოს ყველაფერი კარგად არის, ძალიან შთამბეჭდავი რიცხვებია, 99% მოგეხსენებათ, ეს ძალიან მაღალი ალბათობაა. მაგრამ ახლა ჩავიხედოთ უფრო ღრმად და ვნახოთ, როდესაც ადამიანი გაიკეთებს ტესტს და პასუხი იქნება დადებითი. რამდენია იმის შანსი, რომ ადამიანი ნამდვილად არის ინფიცირებული? ვთქვათ, არის 10,000 ვთქვათ, არის 10,000 ადამიანი, და უფრო მეტი თვალსაჩინოებისათვის შევადგინოთ ცხრილი. ცხრილში ავიღოთ სამი სვეტი. პირველი სვეტი ავიღოთ, სადაც შევიტანთ ინფიცირებულ ადამიანთა რაოდენობას. მეორე სვეტში არაინფიცირებულები. ხოლო პირველ სტრიქონში შევიტანოთ იმ ადამიანთა რაოდენობა, რომელთა ტესტის პასუხი არის დადებითი. ხოლო მეორე სტრიქონში იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლის პასუხიც ტესტზე გვაქვს უარყოფითი. ასევე გვჭირდება ერთი სტრიქონი, და ასევე ინფიცირებულებისა და არაინფიცირებულების ჯამი, აქაც გვჭირდება ერთი სტრიქონი, ერთი სვეტი, ეს სვეტი აღვნიშნოთ და დავწეროთ აქ სულ.
როგორც თქვით, მოსახლეობა არის 10,000, ესე იგი, აი ამ უჯრაში ვწერთ 10,000 და ახლა მივყვებით მოცემულ პირობებს. როგორც გვეუბნება პირობა, სულ მოსახლეობის 1% ინფიცირებული. ეს იმას ნიშნავს, რომ ინფიცირებულთა სვეტში და სტრიქონში სულ უნდა დავწეროთ 10,000-ის 1%. იმიტომ რომ მოსახლეობის 1% ინფიცირებული. 10,000-ის 1% ეს გახლავთ 100 და აი აქ ვწერთ 100. ასევე მოცემული პირობით, რასაც ჩვენ კომპანია გვეუბნება, 99 შემთხვევებში, ინფიცირებულთა 99 შემთხვევაში ტესტი გვაძლევს დადებითს. 100-ის 99% ეს გახლავთ 99, ერთი სიტყვით იმ პირთა რაოდენობა, ვინც ინფიცირებულია და ამავე დროს ტესტი არის დადებითი არის 99, ხოლო ინფიცირებული და ტესტი უარყოფითი ასეთი გვყავს ერთი ადამიანი. ამავე დროს, რადგან 100-ია ინფიცირებული 10,000 ადამიანიდან, არაინფიცირებულთა რაოდენობა ცხადია, რომ ეს არის მათი სხვაობა და ეს გახლავთ 9,900. ასევე კომპანიის პირობით არაინფიცირებულებში 1% შემთხვევებისა არის დადებითი ტესტი და 9,900-ის 1%, ეს როგორც ჩვენ შევარქვით არის ყალბი დადებითი და 9,900-ის 1% არის 99 და აქ გვაქვს 99 არაინფიცირებული, მაგრამ ტესტი გვაძლევს დადებითს. რაც შეეხება შემდეგ უჯრას, არაინფიცირებული და ტესტი არის უარყოფითი, ეს იქნება, როგორც ადვილი მისახვედრია, ეს იქნება 9,900-ისა და 99-ის სხვაობა და ეს არის 9,801. რაც შეეხება სულ იმ პირთა რაოდენობას, ვინც ვიზეც ტესტმა აჩვენა დადებითი, ეს გახლავთ 99-ის და 99-ის ჯამი და არის 198 და ასევე ერთი უჯრა დაგვრჩა შესავსები და ესეც შევავსოთ. ეს არის იმ პირთა რაოდენობა, ვიზეც ტესტი აჩვენებს უარყოფითს და ეს არის ერთი ადამიანი, რომელიც ინფიცირებულია, მაგრამ ტესტმა უარყოფითი აჩვენა და 9,801 ადამიანი, რომელიც არაინფიცირებულია და ტესტმაც აჩვენა უარყოფითი. ეს გახლავთ 9,802. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ადამიანმა ჩაიტარა ტესტი მაღალი მონაცემებით, მაღალ მონაცემებში გულისხმობ აი ამ 99%-ს, რასაც გვეუბნება ჩვენ კომპანია, რომ მისი სიზუსტე არის 99%, ჩაიტარა ტესტი ადამიანმა და ის არის და ტესტმა აჩვენა დადებითი. რა არის იმის შანსი, რომ ადამიანს ნამდვილად არის ინფიცირებული? ეს შანსი გახლავთ 99 და ეს 99 არის იმ პირთა რაოდენობა, რომლებიც ინფიცირებულია და ამავე დროს ტესტმა აჩვენა დადებითი და 90 იმისათვის, რომ გავიგოთ შანსი იმისა, ალბათობა იმისა, რომ შემთხვევით შერჩეული ადამიანი, რომელსაც ტესტზე აქვს დადებითი და ნამდვილად არის ინფიცირებული, 99 ამისათვის უნდა გავყოთ 198-ს.
და გავამრავლოთ 100%-ს. თუ გვინდა პროცენტებში გამოვსახოთ ეს რიცხვი და ეს გახლავთ 50%. ახლა გავიაზროთ კიდევ ერთხელ რა მივიღეთ. მივიღეთ ის, რომ მიუხედავად ტესტის ასეთი მაღალი სიზუსტისა, იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანს ტესტი აქვს დადებითი, შანსი იმისა, რომ ის ნამდვილად არის ინფიცირებული, არის 50%.